Germania, Eurocaușiris ertertii dampuznebeli cuegana, Eurobis samuț da otxliani istorit. Cuegana, romasat Eurogaertianebis, rvasa chemtipo esasgureba. Otxmuțda sami milioni mokalakit, blokshi, qelazem ravalritsxovania. Partobit meotxe, tsamxvani ekonomikit, gadatsqvetilebebze gavlenit, anu dominanturi pozitsiit, da imdzlieri xmit, romelits gardamtex tsvlilebebs itsvebs. Berlinit, 15 octombrie, social-democratebis xriloba, romelits 30 წლის იუბილეს მიეძღვნა, Germaniis dedakhalakshi aseulobit stumari shegriba Evropidan. Memartsxenen centristuli partia, romelmats Germaniashi, Merkelis khelisuflebashi qopna daasrula, dges martvel koalitsiashia. Ახალმა მთავრობამ ფორმირებისთანავე აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის საქართველოს, უკრაინის და მოლდოვას მიმართ მხარდაჭერა გამოხატა. Ეს არაპროვოცირებული ომის დაწყებამდე მოხდა. Დღეს ევროპაში ომია და თანამოაზრე ქვეყნების ერთად დგომა რუსეთის აგრესიის შეკავების პოლიტიკის ამოსავალი წერტილია. Ომმა დააჩქარა ევროკავშირის ინსტიტუციონალური რეფორმა, გაფართოების პოლიტიკა და გააძლიერა ევროპული იდეის მომავლის დასაცავად მზადყოფნა. Დღეს ევროპის პერსპექტივებზე, რომლის ბედიც უკრაინაში წყდება, იმაზე მეც მსჯელობენ ვიდრე ოდესმე. Მშვიდობისთვის და კეთილდღეობისთვის შექმნილი თავისუფალი ქვეყნების ბლოკის მიზანი დემოკრატიის დასაცავად უფრო ფართო ველის შექმნაა. Chancellor of Germany. Berlinis ყრილობაზე შემაჯამებელი სიტყვა Olaf Scholz ჰქონდა. Germania დიდი ევროპული ოჯახის გაძლიერებას ემხრობა და მზადაა გაფართოების ვალდებულება აიღოს. Კანცლერმა ევროკავშირის გეოპოლიტიკურ როლზე, სტრატეგიულ მიზნებზე და პარტნიორებზე ისაუბრა. დაასახელა საქართველო და ევროკავშირის ახალი საზღვრების საილუსტრაციოდ თბილისიც. Ჩვენ ვართ ევროპის ხალხი, ჩვენი ხმა მთელ ევროპაში უნდა ისმოდეს, ხმელთაშუადან ჩრდილოეთის ზღვამდე, ლისაბონიდან თბილისამდე და მის მიღმა. Ერთად ჩვენ საფუძველი უნდა ჩავუყაროთ თავისუფალ, უსაფრთხო და დემოკრატიულ ევროპას. Მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ივნისში ევროპული საბჭოს სხდომაზე ჩვენ ერთხმად უთხარით თანხმობა უკრაინას, მოლდოვის რესპუბლიკასა და პერსპექტივაში ასევე საქართველოს და რა თქმა უნდა, დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების ადგილით ჩვენთანაა. ევროკავშირის 27, 30 თუ 36 ქვეყნით, 500 მილიონზე მეტი მოქალაქით, შესაძლებლობა ექნება უკეთ დაიცვას თავისი გლობალური თვალსაზრისით. Germania აუცილებლად მიიჩნევს გადაიხედოს ევროკავშირში საგარეო პოლიტიკაზე გადაწყვეტილებების მიღების წესი, რომლითაც 27-ში ერთ ქვეყანას შეუძლია გადაწყვეტილებების დაბლოკვა. Დარბაზი აპლოდისმენტებით შეხვდა შოლცის გამოსვლის ყველა იმ ნაწილს, რომელიც უკრაინას დაეთმო. Eurocaușirii s-a agmosat la გაფართოება ყველა ჩვენგანისთვის მომგებიანია. Eurocaușirii მხოლოდ იმ შემთხვევაში შეძლებს ახალი წევრების მიღებას, თუ შეინარჩუნებს ევროპული გაღმავების იმპულსი. Განცხადებები დარბაში მოისმინა ქართული ოცნების თავმჯდომარემ. Საქართველოს ხელისუფლებაში მყოფი მართველი ძალა სოციალ-დემოკრატების პარტნიორი პარტიაა. Ყრილობაში, რომლის დევიზი იყო გაბედულად ევროპისთვის და რომელსაც მონაწილეებმა საეტაპო უწოდეს, დელეგაცია ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით მონაწილეობდა. Ძალიან სასიამოვნო და ამასთან ერთად მართლა ემოციური მოსასმენი იყო შოლცის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ის ხედავს ევროპას ლისაბონიდან თბილისამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ ასეთია დღეს ევროპელი ლიდერების განწყობა, ასეთია ერთ-ერთი მთავარი ევროპული სახელმწიფოს ყველაზე გავლენიანი ევროპული სახელმწიფოს გერმანიის ლიდერების განწყობა, რაც ჩვენ გვაიმედებს და გვაძლევს იმის ოპტიმიზმის საფუძველს, რომ საქართველო მალე გახდება როგორც კანდიდატი ქვეყანა, ასევე ახლო პერსპექტივაში შეგვიძლია ჩვენ ვფიქროთ თვითონ ევროკავშირის წევრობაზე. ამის ჩვენ მხრიდან ყველაფერი გაკეთება, მაგრამ რა თქმა უნდა პოლიტიკური მხარდაჭერა ევროპიდან არის განსაზღვრელი ყველაფრის და შესაბამისად დღეს ამ გზავნილის მოსმენა იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩვენთვის. Irakli Kobakhidze Olaf Scholz მიღებაზე ესაუბრა, რომელიც ევროპელმა სოციალ-დემოკრატებმა ყრილობის პირველი სამუშაო დღის ბოლოს გამართეს. Კანცლერთან და სხვა ლიდერებთან შეხვედრისას, ქართული მხარისთვის ყველაზე პრიორიტეტული საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხი იყო, რაც კანდიდატის სტატუსის მინიჭებით უნდა გაგრძელდეს.
Germania მთელი ამ წლების მანძილზე განსაკუთრებულ როლს ასრულებდა ბუნებრივი ევროკავშირში და ეს როლი დღესაც არის ბუნებრივია განსაკუთრებული და ბუნებრივია ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ გერმანია ერთგვარი ლიდერის როლი აიღოს თავის თავზე იმ პროცესში რასაც ქვია ევროკავშირის გაფართოება საქართველოს ინტეგრაცია ევროპულ სტრუქტურებში და ბევრი რამის გადააზრება ხდება ბევრი რამის სხვანაირად გადააზრება ხდება ყველაფერი რა თქმა უნდა დაკავშირებულია რეგიონში მიმდინარე პროცესებთანაც დაკავშირებულია რუსულ აგრესიასთან რომელიც ხორციელდება უკრაინაში, ასეთ დროს ევროპა სჭირდება გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმა, პრინციპული გადაწყვეტილების მიღება და დღევანდელი გზავნილი არის ფიქრობ ამის გამოხატულება, რომ ევროპა სხვანაირად იაზრებს. Კრილობა პარტიებს შორის თანამშრომლობის გაძლიერების კარგი შესაძლებლობაა. პარტიების მჭიდრო კონტაქტი გერმანიაში აზრის, პოზიციის და გადაწყვეტილების ჩამოყალიბებისას გადამწყვეტ როლს ითამაშებს. ასეთია ქართული მხარის პოზიცია. Ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე და წინაურებაზე ირაკლი კობახიძე, გერმანელი სოციალ-დემოკრატების თანათავმჯდომარეს ესაუბრა. Ევროკავშირის კარი ახალი წევრისთვის ბოლოს 9 წლის წინ გაიღო. ხორვატიას წევრობის განაცხადიდან გაწევრიანებამდე 10 წელი დასჭირდა. გაწევრიანების მოლოდინში მყოფ კანდიდატებს ლოდინის სხვადასხვა ისტორია აქვთ. წარმატება, როგორც ამბობენ, დამსახურებაზეა დამოკიდებული. კობახიძემ ბერლინში დაასახელა საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მისაღებად აუცილებელი პირობების შესრულების ვადები. Dengabrisus chiar nu cred că gemat ham procesis, dar mă debit tăsule băsăr. Ce niar sucă politicul își face bise aganita, ce nu găsime de, domes politicul își face băicne ba obiectori, răsună câte sabțoile mi s-a disram, să cartulos mi-e nicios ca în dati statut se urcăși. Ce nu cred că dengabrisus nu cred că absolut urat pernatele, ce nu europele partenere bise Europoli განწყობა, რომელიც პოლიტიკური გადაწყვეტილების მდგენელია, ყრილობაზე ჩანდა. Შოლცი ერთადერთი არ ყოფილა, ვინც გამოსვლისას საქართველოს ახსენა. პორტუგალიის პრემიერ-მინისტრმაც თქვა, რომ ევროკავშირი ახალი წევრების მისაღებად ჯერ მზად არაა. საქართველო, მოლდოვა და უკრაინა ჩვენი ევროპული ოჯახის წევრები არიან. Ჩვენ ძალიან სერიოზულად უნდა მივუდგეთ გაფართოვების პროცესს. Ჩვენ არ უნდა გავუცროთ ამ ქვეყნებს ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებული მაღალი მოლოდინები. Ამ პროცესს თუ სერიოზულად არ მივუდგებით, მაშინ მათთვის ზურგის შექცევა ჩვენზე იმოქმედებს. Ყრილობამ ახალი პრეზიდენტი აირჩია. სოციალ-დემოკრატების ახალმა ლიდერმა გაფართოებასაც დაუთმო გამოსვლისას დრო და საქართველოსაც. სოციალ-დემოკრატებმა რეზოლუციაც მიიღეს, სადაც დააფიქსირებს ზაობა საქართველოს, რაც შეიძლება სწრაფად მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. Ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბერლინში განაცხადა, რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი იყო ყრილობაზე უკრაინის მხარდაჭერა. Ჩვენი ხრიდან პოზიცია არის აბსოლუტურად მკაფიო. Ჩვენ ყველა პოლიტიკურ ფორმატში მხარს უჭერთ, რა თქმა უნდა, უკრაინის სუვერენიტეტს, უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და გმობდით რუსეთის სამხედრო აგრესიას, რომელიც უკრაინის ტერიტორიაზე ხორციელდება. Შესაბამისად, აქ არის, რა თქმა უნდა, სრული თანხმედრა, ღირებულებითი თანხმედრა, პრინციპული პოლიტიკური თანხმედრა. Უკრაინის ომში გამარჯვებისთვის ევროპის ერთიანობა, როგორც ვლადიმერ პუტინის მარცხის დამაჩქარებელი ფაქტორი, ყველა გამომსვლელის სიტყვას თან სდევდა. Ომში უკრაინის მხარეზე დგომა და რუსეთის აგრესიის დასასრულებლად კონსოლიდაცია იზღირებულებითი ერთობაა, რომელიც ამ დარბას, ამ პარტიას, თავად ევროკავშირსაც სდება და ცივილიზებულ სამყაროს შეადგენს.